ბიძინა ივანიშვილი დაიბადა საჩხერის რაიონის სოფელ ჭორვილაში. მამა ჭიათურ მარგანესის კომბინატში მეშახტად მუშაობდა. სკოლის დამთავრების შემდეგ ის თბილისში ჩამოვიდა და სახელმწიფო უნივერსიტეტის საინჟინრო ეკონომიკურ ფაკულტეტზე ჩაირიცხა. პარალელურად მუშაობდა კამოს სახელობის ჩარხმშენებელ ქარხანაში მუშად. წარჩინებით დაამთავრა უნივერსიტეტი და იმავე ქარხანაში განაგრძო მუშაობა, ჯერ უფროსი ინჟინრის, ხოლო შემდეგ ლაბორატორიის უფროსის თანამდებობაზე. 1982 წელს გაემგზავრა მოსკოვში, ჩააბარა ასპირანტურაში და დაიცვა საკანდიდატო დისერტაცია თემაზე მეცნიერული ორგანიზაცია და შრომის ეკონომიკა. სამშობლოში დაბრუნების შემდეგ რთული ეკონომიკური პირობებიდან გამომდინარე, გადაწყვიტა ბიზნესით დაკავებულიყო და არმინირებული შლანგების წარმოება დაეწყო. იმ დროისათვის ეს საქონელი დეფიციტს წარმოადგენდა. დაარეგისტრირა კოოპერატივი და კამოს სახელობის ქარხანაში შენობა იჯარით აიღო. საღამოობით თვითონ ჩარხავდა ხელსაწყოებს, მაგრამ საქმე შლანგების გამოშვებამდე არ მივიდა. ივანიშვილმა გეზი შეიცვალა და მომავლის პროდუქტით, კომპიუტერებით ვაჭრობა დაიწყო. პირველი დამკვეთი საქართველოს მეცნიერებათა აკადემია იყო. ივანიშვილის ამ დაკვეთის შედეგად კოოპერატივის ანგარიშზე სოლიდური თანხა დაგროვდა. როგორც მოსალოდნელი იყო, ამ თანხით დაინტერესდა პროკურატურა და მოახდინა მისი ანგარიშების ბლოკირება. ამ სამწუხარო მოვლენების შემდგომ ივანიშვილმა 1988 წელს დატოვა საქართველო და საქმიანობა განაგრძო მოსკოვში. როდესაც ბატონი ბიძინა რუსეთში ჩავიდა, დაუკავშირდა თავის ძველ ნაცნობს, ვიტალი მალკინს, რომელიც იმ დროისათვის უკვე მცირე ბიზნეს საქმიანობას ეწეოდა. ივანიშვილმა მას უფრო ორგანიზებული და წარმატებული საქმე შესთავაზა, კომპიუტერებით ვაჭრობა. ხოლო მალკინს თავის მხრივ ჰყავდა მეგობრები სარკინიგზო ინსტიტუტიდან, დოცენტი სერგეი მოსინი და ალექსანდრე ბრიანცევი. ისინი აშენებდნენ სათბურებს ნაროხომინსკში. ჰქონდათ კოოპერატივი აგროპროგრესი. იმისათვის, რომ დრო უკმათ არ დაეკარგათ ახალი კოოპერატივის რეგისტრირებაზე, დაიწყეს კომპიუტერებით ვაჭრობა უკვე არსებული კოოპერატივის მეშვეობით. საქმე ფაქტიურად მიზერიდან დაიწყეს. ბატონმა ბიძინამ და მისმა პარტნიორებმა დაიქირავეს ერთი ოთახი სამოთახიან ბინაში, მეხუთე სართულზე. ეს მათი ოფისიც იყო და საწყობიც. ბიზნესი ჩქარი ტემპებით ვითარდებოდა. გასაყიდის საქონლის ასორტიმენტი უფრო მრავალფეროვანი გახადეს. კომპიუტერებთან ერთად ქსეროქსის აპარატებითა და ტელეფონებით ვაჭრობდნენ. იმ დროისათვის მოსკოვი სავსე იყო უცხოელებით, რომლებიც სხვადასხვანაირი საქონლის ფართო სპექტრს თავაზობდნენ მყიდველს. მაგრამ მათთან პარტნიორობა ბატონ ბიძინას არა მიზანშეწონილად მიაჩნდა. აქედან გამომდინარე, სერიოზული პარტნიორების მოძიება საზღვარგარეთ გადაწყვიტეს. ივანიშვილი და მისი თანაგუნდელები პარიზში გაემგზავრდნენ, სადაც თანამედროვე ტექნოლოგიათა გამოფენა იმართებოდა. იქ გაიცნეს ჰონკონგური ფირმის წარმომადგენლები. ისინი მალევე ჰონკონგში ჩავიდნენ და გააფორმეს მათი პირველი სერიოზული ფართომასშტაბიანი კონტრაქტი. საქმე უფროს შორსაც წავიდა. შეისყიდეს რა იქ ტელეფონებისა და მაგნიტოფონების დამამზადებელი ფაბრიკა ფირმამ 1990 წლისათვის რუსეთში ელექტროტექნიკით მოვაჭრე ერთ-ერთი მოწინავე ფირმის სახელი მოიხვეჭა. ბანკი როსკრედიტის დარეგისტრირებისათვის მათ უკვე ჰქონდათ ანგარიშზე საკმარისზე მეტი კაპიტალი. იმ დროისათვის ეს კაპიტალი რამოდენიმე ბანკის გახსნას ეყოფოდა. საკმარისად ჩათვალა რა თავისი კაპიტალი ბრიანცევმა, უარი თქვა ახალ საქმეზე და გააგრძელა სათბურების შენება. ივანიშვილმა, მალკინმა და მოსინმა ერთნაირი წილები აიღეს ბანკში. ყოველივე მათგანს 33% ერგო. შემდგომში ივანიშვილმა გამოისყიდა მოსინის წილი. ამრიგად ბატონი ბიძინა იყო 67%-ის მფლობელი, ხოლო მალკინი 33%-ის. როსკრედიტმა მოწინავე პოზიციები რუსულ საბანკო ბიზნესში მალე მოიპოვა. მისი პირველი ოფისი საბავშვო ბაღის შენობაში იყო განთავსებული, ხოლო მომსახურება 24 საათიანი გახდა. ისინი იყვნენ პირველები ნაღდი ანგარიშს სწორებით ვალუტის გაყიდვის მოცულობაში. ივანიშვილის გადაწყვეტილებით გეზი აიღეს საფილიალო ქსელის ჩამოყალიბებაზე. ამისათვის ორი პრობლემის გადაჭრა იყო საჭირო. უნდა ეპოვათ სათანადო შენობები და კადრები. ბატონმა ბიძინამ გადაწყვიტა მიემართა შემდგომი ხერხისათვის. როსკრედიტის წარმომადგენლები მიდიოდნენ საწარმოებისა და ინსტიტუტების დირექტორებთან. სთავაზობდნენ მათ გამოეყოთ სათანადო შენობები ბანკში 2%-ის საანაბარო წილის სანაცვლოდ. ეს სვლა სწორედ გათვლილი და წარმატებული გამოდგა. შეიქმნა ძლიერი და გამართული საბანკო ქსელი. ივანიშვილმა დააარსა რუსეთში პირველი საბანკო კოლეჯი, რომელშიც ლექციებს თავიდან თვითონვე კითხულობდა. მაგრამ 1998 წლის დეფოლტის გამოცხადების შედეგად როსკრედიტისათვის კრიზისული მომენტი დადგა. საფრთხის ქვეშ აღმოჩნდა თვით მისი არსებობას, რამე თუ დეფოლტის გამოცხადების მიზეზით 10,000-ობით აქციონერი მიაწყდა ბანკს თანხების გასატანად. ხოლო როსკრედიტი სხვა ბანკებისაგან განსხვავებით პატიოსნად გასცემდა თანხებს.
როდესაც 180 მილიონი დოლარის გაცემის შედეგად აბსოლუტურად უსახსროდ დარჩა, ივანიშვილმა მიმართა ცენტრალური ბანკის მმართველს სერგეი დუბინინს. შეახსენა მას პირობა კრედიტის თაობაზე, მაგრამ უარი მიიღო. სიტუაცია სასწრაფო გადაწყვეტილებას მოითხოვდა. ან როსკრედიტი უნდა გამოცხადებულიყო ბანკროტად, ან ჩატარებულიყო მისი სრული დამოუკიდებელი რესტრუქტურიზაცია. ბატონმა ბიძინამ არჩევანი რესტრუქტურიზაციაზე შეაჩერა. თუმცა აქციონერის პოზიციიდან ამ ნაბიჯს ივანიშვილისთვის დიდი აზრი არ ჰქონდა. რამე თუ გასაგები იყო, რომ რესტრუქტურიზირებული ბანკის საბაზრო ფასი ძალიან დაბალი იქნებოდა. მის აქტივებს და პასივებს შორის სხვაობა იმ დროისათვის 1 მილიარდი დოლარი იყო. თუ ბანკი გაკოტრდებოდა, მისი რიგითი აქციონერების უმრავლესობა მძიმე მდგომარეობაში ჩავარდებოდა. თავისი ცხოვრებისეული პრინციპებიდან გამომდინარე, ივანიშვილმა არ დაუშვა როსკრედიტის ბანკროტად გამოცხადება და გადაწყვიტა ბანკის გადასარჩენად ჩაედო საბანკო აქტივების გარდა მის მფლობელობაში მყოფი 1 მილიარდი როსკრედიტის ვალების გასასტუმრებლად. ბიზნესმენთა დიდმა ნაწილმა ივანიშვილის ეს ნაბიჯი თვითმკვლელობად შეაფასა. მიუხედავად ყველა დაბრკოლებისა, როსკრედიტი გადარჩა და მსოფლიო პრაქტიკაში ეს პირველი შემთხვევა იყო, როდესაც კერძო კომპანიამ დაფარა სახელმწიფოს შეცდომების შედეგად წარმოშობილი ვალები. ამავე წლებში უძრავი ქონებისა და საწარმოო აქტივების მართვის მიზნით ივანიშვილმა დააარსა ჰოლდინგ კომპანია მეტალო ინვესტი. 2004 წელს მართვის ფუნქციები გადაეცა უნიკორს. ამასთან ერთად 2002 წელს შექმნა სააფთიაქო ქსელი ექიმის ტოლეტოვი. თლიანობაში ივანიშვილის მფლობელობაშია რუსული კრედიტისა და იმპექს ბანკის აქციათა 67%. კომპანია ინტერფინ ტრეიდისა და მმართველობითი კომპანია უნიკორის 100%. უნიკორის მმართველობის ქვეშ მყოფი თითქმის ყველა საწარმოს 100%. ესენია სტოილენსკის ნივა, კიაჟმეხპრესი, რწი კაუჩუკი, რადიოტექნიკური ნაწარმის ურალის ქარხანა, ერკა ფარმა, სადაზღვევო კომპანია, ერკა გარანტი, სასტუმრო მინსკი და ცენტრალნეა. სატრანსპორტო კომპანია, წიაღისეულის გადაზიდვის ცენტრი და 28.5% აღმოსავლეთ ციმბირის ნავთობისა და გაზის კომპანიის აქციებისა. რუსეთშიც და დასავლეთშიც ყველა აღიარებს, რომ ბიძინა ივანიშვილი ძლიერი ეკონომისტ ფინანსისტი და კარგი სტრატეგი, საუცხოო ხელმძღვანელი და ორგანიზატორია. ყოველთვის თავად არჩევს თავის დაქვემდებარებაში მყოფ ორგანიზაციების მმართველ კადრებს. კაცრია მართვაში და ძალზედ მომთხოვნი იმათ მიმართ, ვინც მასზე დაკისრებულ მოვალეობას პირნათლად არ ასრულებს. ბატონი ბიძინა თავად არის ყველა იდეის გენერატორი და აუცილებლად ბოლომდე მიჰყავს ისინი. მისდამი დაქვემდებარებულ ორგანიზაციებში ბატონ ბიძინას მკაცრად აქვს განსაზღვრული შრომის განაწილების პრინციპები, რაც მას საშუალებას აძლევს კარგად აკონტროლოს კონკრეტული პირების, პირველ რიგში ხელმძღვანელების მოქმედება. გარეკავშირებს ბიძინა ივანიშვილი უმეტესად იმ ადამიანების მეშვეობით ამყარებს, ვინც დიდი ავტორიტეტით სარგებლობს ხელისუფლების, წარმომადგენლობით და ბიზნესის სამყაროებში. დღესდღეისობით ივანიშვილი საქართველოში ცხოვრობს, თავის მშობლიურ სოფელ ჭორვილაში. იგი დიდი ხანი არ არის რაც დაბრუნდა, მაგრამ ბიზნეს საქმიანობას აქ უკვე 10 წელია ეწევა. მას ეკუთვნის ერთ-ერთი უმსხვილესი კვების პროდუქტების კომპანია თოლია, ბანკი ქართუ, სამშენებლო კომპანია, სოფლის მეურნეობის კომპანია. ფლობს 600 ჰექტარ მიწას, აქედან 300 ჰექტარზე ვენახი გააშენა. ასევე საქართველოში ყველაზე დიდ ღვინის მარანს. ის ახორციელებს სათხილამურო კომპლექსის ბაკურიანი 2-ის მშენებლობას. 55 წლის ბიზნესმენი ბიძინა ივანიშვილი Forbes-ის მონაცემებით ფლობს $5.5 მილიარდ და საერთო მილიარდერების სიაში იკავებს 185 ადგილს, ხოლო რუსეთში 24 ადგილს. დაოჯახებულია, ჰყავს მეუღლე და 4 შვილი. ბიძინა ივანიშვილს მთელი კაპიტალის 2/3 განთავსებული აქვს მსოფლიოს სხვადასხვა საფონდო ბირჟებზე, ფასიან ქაღალდებში, ხოლო 1/3 რუსეთის ბიზნეს სექტორში. მომზადებულია პროექტ ინტელექტიკას მიერ ქართველი ინტელექტუალებისათვის.